საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს სოლიდარობის ფონდის პროგრამას უერთდება. Ფონდი გასულ თვეს საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით შეიქმნა და მისი მიზანი სოციალურად დაუცველი ბავშვებისა და ოჯახებისთვის ალტერნატიული რესურსების მობილიზაციაა. Ფონდის პრეზენტაცია სოფლის მეურნეობის სამინისტროში უკვე გაიმართა. Ეს გახადო მნიშვნელოვანი პროგრამა, რომელიც აპრობირებულია ძალიან ბევრ სხვა ქვეყანაში და შესაბამისად თავიჩინა როგორც ერთ-ერთი ყველაზე ეფექტურმა მიდგომა. შესაბამისად ჩვენ უერთდებით ამ ინიციატივას. შეხვედრით სოფლის მეურნეობის სამინისტროში წარიმართა ძალიან პოზიტიურად, თითქმის ყველა უწყების ხელმძღვანელი, სამხედრო ფოსები და მაღალი ფოსები მზად არიან ამ პროცესებში ჩაერთონ და ჩვენ ვიქნებით მაგალითი ერთიანი სოლიდარული საზოგადოების. ეს გახლავთ საერთაშორისო გამოცდილებაზე დაფუძნებული პროექტი. Romelit saşvalevas mobtems, rom sakartveloshi qolaze mtsvavis sotsialo da samedicino saqirovebi, romelit cher kidev rcheba, saqovotov jandatsvda sva sakhmtsepo programebis fondze, tlianat ikop iqos dafaruli.